ჩვენს ცხოვრებაში არსებობენ მხოლოდ სამი ტიპის ადამიანები. ფოთლები. ეს ის ადამიანები არიან, ვინც თქვენს ცხოვრებაში დროებით ჩნდებიან. მათზე დამოკიდებული არ უნდა გახდეთ, რადგან ისინი სუსტები არიან. ტოტები. ისინი უფრო ძლიერები არიან, მაგრამ მათთანაც სიფრთხილეა საჭირო. ისინი იმტვრევიან, როცა ცხოვრებაში სირთულეები მოდის. მათ არ შეუძლიათ სიმძიმის ატანა. გარკვეული დროით რჩებიან თქვენთან, მაგრამ როცა დრო მოვა, მიდიან. ჰესვები. ეს ადამიანები ძალიან მნიშვნელოვანები არიან, რადგან არაფერს აკეთებენ ისეთს, რომ ვინმემ შეამჩნიოს. ისინი გაძლიერებენ და ცხოვრების რთულ ეპიზოდებში დამატებით ენერგიას გაწვდიან. მათთვის მნიშვნელობა არ აქვს ვინ ხარ და სად იმყოფები, რადგან მათ უყვარხარ ისეთი, როგორიც ხარ. თუ აქამდე თვალს არ გვადევნებდი, გამოიწერე ჩვენი არხი და არ გამოტოვო შემდეგი დღის რჩევა.